გაფრთხილე. თუ კიდევ ერთხელ იტყვი, რომ ხვალიდან დაიწყებ, იცოდე, რომ შეიძლება ეს ხვალ საერთოდ აღარ დადგეს. გიფიქრია ოდესმე, რატომ ვერ იკლებ წონაში უამრავი მცდელობის მიუხედავად. პრობლემა შენში არაა. ეს ხდება იმ მეთოდების გამო, რომლებიც არ მუშაობს. უკონტროლო შიმშილი და სტრესული დიეტები უბრალოდ აფერხებს შენს პროგრესს. წარმოიდგინე, რომ სამი თვის შემდეგ იხედები სარკეში და ხედავ სრულიად სხვა ადამიანს. ნაკლები ცხიმი, მეტი ენერგია. შენი რაციონი შენი სურვილების მიხედვით, შიმშილის გარეშე. ბოლოს და ბოლოს გაქვს კონტროლი შენ სხეულსა და კვების ჩვევებზე. ეს არის რეალობა, რომელსაც გაძლევს სლიმერის სამთვიანი კურსი. ეს არ არის მორიგი დიეტა, ეს არის პრაქტიკაში დატესტილი მეთოდი, რომელიც ნამდვილად მუშაობს. ამ სამი თვის განმავლობაში შენ მიიღებ კვების რაციონის შედგენის მასტერ-კლასს, რისი დახმარებითაც დამოუკიდებლად შეადგენ შენს კვების გეგმას, რომელიც შიმშილის გარეშე დაგაკლებინებს წონაში. ფსიქოლოგიური ტექნიკები, რომ ერთხელ და სამუდამოდ დაემშვიდობო ემოციურ კვებას. პლუს ამას ამ კურსში დაგხვდება 7 ბონუსიც. აქ მიიღებ ცოდნას ჯანსაღი კვებისთვის საჭირო ყველაზე მნიშვნელოვან თემებზე, რომ ყოველთვის იცოდე, რა უნდა ჭამო, როდის და რამდენი. სლიმერის პროგრამით შენ შეძლებ აკონტროლო წონა ტრანსპორტით მგზავრობისას, დღესასწაულებზე და გაუთვალისწინებელ სიტუაციებშიც კი. აღარ დაგჭირდება სასწორი, კალორიების თვლა და ხუთჯერადი კვება, რომელიც მთელ დღეს გართმევს. 20 დღეა, რაც დავიწყე სწორი კვება და ჯამში დავიკელი 6 კილოგრამი. ვარ ემიგრანტი, ვმუშაობ ოჯახში და ჩემი სამუშაო დღის წესრიგიდან გამომდინარე, უმეტესად მიწევს სახლში ყოფნა. ადამიანებს, ვისაც აქვს წონის პრობლემა, ვურჩევდი, რომ არ დაკარგონ დრო სხვადასხვა სახის დიეტებში, დროულად დაიწყონ სწორი კვება, რაც მათ დაეხმარება მიზნის მიღწევაში, უპირველესად წონის კლებაში და ჯანმრთელობის გაუმჯობესებაში. ჩემი პირადი გამოცდილებიდან ამ რჩევას მივცემდი ყველას, ვისაც აქვს წონის პრობლემა. გამარჯობა, მე ვარ სალო, 31 წლის, სამი შვილის დედა. ლაშასთან კონსულტაცია გავიარე 3 თვის წინ და მისი მენტორობით დავიწყე სწორი კვება. დღეს ვარ -13 კილოგრამით ნაკლები. როდესაც დავიწყე, არ მეგონა თუ ასეთ მოკლე დროში მექნებოდა ეს შედეგი, რაც მინდოდა. თავიდან როდესაც დავიწყე, ძალიან მეშინოდა და ვნერვიულობდი, იმიტომ რომ მეგონა ვერ შევძლებდი, ძალიან რთული მეგონა, მაგრამ პირიქით არის ძალიან მარტივი, უფრო მარტივი ვიდრე ის, რომ როდესაც ყველაფერს ჭამ. მარტივია, იმიტომ რომ ჭამ ყველაფერს, რაც არის გემრიელი და ჯანსაღი და არ გეშინია, რომ ზედმეტი მოგივა და მოიმატებ. ყველაზე საუკეთესო რამ რაც შენს თავს შეგიძლია გაუკეთო, არის ის, რომ იკვებო სწორად და ჯანსაღად. იყო ფორმაში და რაც მთავარია ჯანმრთელი. შეუძლებელი არაფერი არ არის, თუ მოინდომებ და აუცილებლად უნდა მოინდომო შენი საკუთარი თავისთვის, თუ მოინდომებ ყველაფერს შეძლებ. ძალიან დიდი მადლობა ლაშას ყველაფრისთვის. მივაღწიე ჩემს სასურველ წონას 6-7 კილო. იყო ჩემგან ძალიან ბევრი კითხვები, არასდროს არ მიმიღია ლაშასგან გულდრული პასუხი. ისეთი რაღაცები, რაც ვიცოდი, რომ თურმე მე სწორად მცოდნია იყო პირიქით და ამისთვის ძალიან დიდი მადლობა ლაშა. ვისწავლე ისეთი რამეები, რაც სულ უნდა მეყოს მთელი ცხოვრება და არ ვიცი, კიდევ ვერ გამოვხატე იმის ემოციებს, რა შედეგიც ჩემთან იყო. ძალიან დიდი მადლობა ყველაფრისთვის. სლიმერის პროგრამა მხოლოდ 8 მარტამდე ეღირება 299 ლარი და მხოლოდ ხუთი ადამიანი შეძლებს ამ კურსის დაწყებას და მიიღებს სამუდამო წვდომას მასალებზე. თუ გსურს დაიკავო შენი ადგილი კურსზე, მომწერე პირადში 8 მარტი და გამოგიგზავნი დეტალებს. ყურადღება, ამ მიღებაზე მხოლოდ ხუთი ადგილი მაქვს და მიღება სრულდება 8 მარტს. თუ 8 მარტამდე ადგილები შეივსო, დაიმატება კიდევ ხუთი ადგილი და კურსის ფასი გახდება 350 ლარი. დრო გადის, შენ კი გაქვს ორი არჩევანი. განაგრძო იმავე წრეზე ტრიალი, ან გაბედო და შეცვალო შენი ცხოვრება სამუდამოდ. ახლავე მომწერე პირადში 8 მარტი, ან გადადი ვიდეოს აღწერაში მითითებულ ლინკზე. ეს შენი შანსია. აღარ გადადო, დაიწყე დღეს და გადადგი პირველი ნაბიჯი შენი ოცნების სხეულისკენ.